ხო ეხა ხო დავდებ მოგიყევით რომ აი საოცნებო ჩემ ადგილას, სადაც აი ვეძებდი დიდი ხანი, ეს არის upstage და ნუ ვერ პოულობდი რა და ბოლოს და ბოლოს მოვაგენი და არის ნუ ჩვეულებრივი მონასტერი და ნუ აი სასწაული ენერგეტიკას უგებს, მაგრამ მოკლედ გამოიყენეთ რა ყოველი წუთი სიამოვნებისთვის როგორ, აი რაც გინდა რომ ეხა გააკეთო დღეს, გააკეთე, იმიტომ რომ ხვალ შეიძლება საერთოდ სხვა სიტუაცია იყოს და იმას რო გააკეთებ, მერე გამახსოვრდება რაღაცა ძალიან ტკბილი მოგონების სახით, მაგრამ როდესაც ეცდები რომ ის გაიმეორო, იმას ვერასოდეს ვეღარ გაიმეორებ, იმიტომ რომ აი ის თუ გინდა, აი ეს მონასტერი, რომელიც მაშინ დამამახსოვრა რაღაცა სხვანაირი ჯადოსნური ატმოსფეროსი, დღეს მოვედი და სულ სხვა ატმოსფეროს უფერს, სულ სხვა რაღაცა ემოცია არის და ესეც არაჩვეულებრივია, მაგრამ ის აღარ არის, ეს არის ახალი. ამიტომ იცხოვრეთ დღეს და ეხლა და ყოველი წუთი დააფასეთ, იმიტომ რომ ცხოვრება არის წუთიერი ის მომენტი, რომელსაც შენ ეხლა და ამ წუთას განიცდი.